ვფიქრობ, დირიჟორი იწყებს ახალ სიცოცხლეს. დირიჟორი დაიდგა ერთი წლის წინ. და ეხლა რო ვფიქრობ და ვაანალიზებ, სულ სხვა აზრი შეიძინა თითქოს ამ სპექტაკლმა და კიდევ უფრო მძაფრად აღვიქვი ის პრობლემა, რომლის წინაშეც დგას ხელოვანი და არა მარტო ხელოვანი. ზოგადად ადამიანი, პიროვნება. ვართ თუ არა მოვალე ქვეყნის წინაშე, ვართ. ნამდვილად. აი ხ კიდევ უფრო მძაფრად აღიქვავ. ადრე ვფიქრობდი აი დირიჟორს როცა ვთამაშობდით, რომ რატომაც არა ყველამ აკეთოს თავის საქმე. რა თქმა უნდა, ვაკეთოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ გვავიწყდება, რომ ისტორიის წინაშე პასუხისმგებლები ვართ ჩვენ. ვკეთებთ ხელოვნებას, ვაშენებთ სახლებს თუ კურნავთ ვინმეს. მაინც შემორჩება არა ჩვენი ეს, ასე ვთქვათ, საქმიანობა, არამედ შემორჩება ჩვენი პასუხისმგებლობა სამშობლოს წინაშე.